გეიზმი ესაა დემონიზმი. ჩვენ ქვეყანაში შეუძლებელია გეიზმმა მოიკიდოს მეფე. თუ ბიძინა ივანიშვილს მოწონს გეები და კანონით უნდა მიიღოს დაცვა მათი, მაგალითი მოგცეთ თქვენ და გაჩუმებული ვიქნებით. მისი ბიჭი გაატხოვოს გეიზე, თავის გოგო გაატხოვოს ლესბიანკაზე. ნუ ეგონებათ სამი მამაო გაიყვანეს და ამით შევშინდით. ქათამა ქექა, ქექა და თავის დასაკლავი დანა გამოქექა. თუ ხალხის საწინააღმდეგოდ იქმნის, ხელმწიფე ხალხმა უნდა გადააგდოს ის ხელმწიფე და დაადგინოს სხვა ხელმწიფე. სააკაშვილი თუ იყო სატანა, შეცვალა სხვა სატანამ. ჯობია ეს 10,000 ადამიანი, 20,000 შტატებმა დააფინანსოს, გამოუგზავნოს სამალიოტები, ივანიშვილმა გაახვიოს თავის გეებით შტატებში.